შაბათს. რაღაცა ცოტა მეჩვენები, თქვენ შო მეძაღლებო რა ყველა ხარ? არა კი, ყველა. გამარჯობა ბატონო შალვა, ქორწილი მქონდა და მაინც შემოვიარე. ამან თავისი სიყვარულის და კეთილდღეობის და ბედნიერების ნაცვლად სამსახური გაცვალე ამაში შენ დეგენერატო შენ, ა? რომელი ბლაგვის საგნად მიაყენეს დარტყმა, რომ მოტეხილებმა ყოფილიყო ვერტიკალურ მდგომარეობაში. დრო! ვადანდელი პასუხი ბატონო დიახ, ბატონო რობერტ, გისმენ? უპასუხებს გიორგი გოცირიძე იგივე უსისხლო რემბოს. მოკლედ ეს ბლაგვის საგანი იყო წვეტიანი კაზაჩოკები რკინის წვეტებით რა, რომელიც ერთხელ მე კაცი რო დავიჭირე და რო ამოვარტყი, ყუდუსუნი გაებზარა ესე ვერტიკალურად. ეს სწორი პასუხია ბატონებო. მაწუხებდა წელის დისკის თიაქარი. მქონდა სიარულის გართულება, მქონდა გაბუჟება. ორი სეანსის მერე დამაყენა ფეხზე, გამომაჯამრთელა. მე თვითონ ერთი წუთი. წამალი გაქვთ დასამალი აუცილებლად. არ მინდა ვერასა. თამარი, თქვენი ცოლი საყვარლის ცოლი. ჩემი ქმარი და თქვენი ცოლი ერთად მოყვნენ ავარიაში. მამის მანქანაში რა გინდოდა? გამიჩერა და ჩავუჯექი ტაქსი მეგონა ეხლა საყვარელი. რამდენი მანქანა გაგიჩერებთ? ყველაში უნდა ჩახდე გოგო? შტატ კონექტიკუტის მონადირეებმა 1978 წელს მოკლეს 973 ირემი, თუმცა იმავე წელს სულ სხვა პროფესიის ადამიანებმა ამავე შტატში მოკლეს 1000-ზე მეტი ირემი. ყურადღება, კითხვა, რა პროფესიის არიან ეს ადამიანები? მოდი რა, რას გეტყვი, იცი რომ მიმართე პრეზიდენტს რა. ვაბლატავე ბიჭო, ვიღაცა გამოქლიავებ მიმართოს პრეზიდენტს. დაოჯახება თუ გინდათ, ერთმანეთზე დაოჯახდით. სხვა მარკეტის მოლარე არ შეიძლება იყოს. გაიმეორეთ, მოლარემ, მოლარემ, რომელმაც იცის, რომელმაც იცის ორი მარკეტის, ორი მარკეტის წაშლის კოდი, წაშლის კოდი, ის უკვე სახიფათოა. ის უკვე სახიფათოა. შაბათს ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.